ვაზაგაშვილების ოჯახის ადვოკატი სირმა ჭკადუას განცხადებით იური ვაზაგაშვილის აფეთქებაში ბრალდებულმა პირმა გიას ოსანაშვილმა სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიიდან ღამით პატრულის თანამშრომლები და სხვა პირები მოიშორა. ამის შესახებ ჭკადუამ ინფორმაცია ანალიტიკურ პორტალ კვირას პრეს კლუბში ისაუბრა. ჭკადუა იმასაც ამბობს, რომ იური ვაზაგაშვილის საფლავზე აღმოჩენილი მეორე დნმ-ი ჯერ იდენტიფიცირებული არ არის. შეგახსენებთ, რომ 2015 წლის 20 იანვარს ახლობლის დაკრძალვაზე კასპის რაიონის სოფელ ყარაფილაში ჩასული იური ვაზაგაშვილი საკუთარი შვილის ზურაბ ვაზაგაშვილის საფლავზე დამონტაჟებული ასაფეთქებელი მოწყობილობის აფეთქების შედეგად გარდაიცვალა. იური ვაზაგაშვილის მკვლელობის ჩადენის ბრალდებით საქართველოს პროკურატურამ პოლიციის თანამშრომელი გიორგი სოსანაშვილი 7 თებერვალს დააკავა. 2015 წლის 24 იანვარს შემთხვევის ადგილიდან ამოღებული ნივთებიდან უკვე ამოღებული იყო ორი დნმ, არა მარტო ორი, მაგრამ რამოდენიმე დნმ, მაგრამ ამ რამოდენიმე დნმ-დან ორი იყო არაიდენტიფიცირებული. დნმ-ის ანალიზს არ ატარებენ კონკრეტული ადამიანები და კონკრეტული რაღაცა მიკროსკოპის ქვეშ. ეს დნმ, ამ შემთხვევის ადგილიდან ამოღებული ნივთებიდან მოხდა დამუშავება, ანუ დნმ-ის აღება და არის აპარატი, რომელიც განთავსებულია სამხარეული სახელობის საექსპერტო დაწესებულებაში და რომელიც არის ამიერკავკასიაში ერთადერთი და მსოფლიოში რამოდენიმე მსგავსი ტიპის აპარატი. მხარე, რომელსაც მოესურება, ჩაატარებს გადაწყვეტს ანალიზის თავიდან ჩატარებას და ჩამოიყვანენ თუნდაც ფბ-ის ექსპერტს, ის დაჯდება აპარატთან. აპარატს აქვს თავისი ფუნქცია და ეტყვის, რომელ წუთზე, რომელ საათში იქნა აღმოჩენილი რომელი დნმ და მოგვიანებით ამ დნმ-ის პროფილი როდის, რომელ საათზე, რომელ წუთზე და რომელ წამსში მოვიდა ამ აპარატში შესადარებად.